გამარჯობა, მე ვარ გიგა ზედანია და მე წარვადგენ თეოდორ დოსტოევსკის წიგნს „იდიოტი“. ჩემი მიზანი ნამდვილად არ არის, რომ ამ წიგნმა გაიმარჯოს კონკურსში, რომელსაც ჰქვია ჩემი წიგნი. ჩემი მიზანი იქნებოდა, რომ ეს წიგნი წაიკითხა რა შეიძლება ორ ადამიანს. მაგრამ ეს არის მნიშვნელოვანი წიგნი, იმიტომ რომ აქ მწერალი ახდენს საკუთარი იდეოლოგიის მსხვერპლს, თავისი იდეოლოგიის მსხვერპლს, არა სხვისი როგორც სხვა რომანებში, არამედ თავისი ვესი. და შესაბამისად თუ მკითხველი მოვა, მაგალითად ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში წაკითხოს ამ წიგნს, მე ძალიან გამეხარდებ. თეოდორ დოსტოევსკი, „იდიოტი“. მიეციხმა, თუ გინდა შენი წიგნი იყოს პირველზე.